შემთხვევა, რომელიც დღემდე გახსოვს, რა იყო? გადაუდებელი მედიცინა ესეთი დარგია, სადაც ნებისმიერი პათოლოგია, ნებისმიერი დაავადება შეიძლება შეგვხვდეს. დაწყებულია ძალიან ბანალურიდან დამთავრებული ძალიან რთული შემთხვევებით. ყოფილა ძალიან ბევრი ახალგაზრდა გოგონა, რომელსაც აუზე გული გაუჩერდა და შემდეგ ის აბსოლუტურად გამოჯანმრთელებული წავიდა სახლში. მახსენდება ახალგაზრდა მამაკაცი, რომელმაც შეცდომით დალია ერთი მედიკამენტის ნაცვლად სხვა მედიკამენტი. არის ესეთი გულსიზარდთა სისტემაზე მოქმედი მედიკამენტი, ქვია ვერაპამილი, რომელიც იწვევს ძალიან მნიშვნელოვან, ასე ვთქვათ, გვერდით ეფექტებს, როცა ზედოზირებაზე თან გვაქვს საქმე და გამოიწვია ძალიან მნიშვნელოვანი გართულებები ამ ბიჭის ორგანიზმში, დაემართა მას ბრადიკარდია და ძალიან ცუდად იყო და აი ამ ბიჭის თვალები არ დამავიწყდება, რომ აიო რას არ მივცემდიო, რომ აი ნახევარი საათით უკან დამაბრუნაო, რომ ჩემიო 3 თვის დაბადებული შვილიო არ დარჩეს მამის გარეშეო რა.